საკრედიტო სარეიტინგო კომპანია Standard & Poor's-მა საქართველოს საკრედიტო რეიტინგი შეაფასა და მორიგი შეფასებით იგი უცვლელად BB დონეზე დატოვა, ასევე შენარჩუნებული იქნა სტაბილური პერსპექტივა. გასათვალისწინებელია, რომ მორიგ ანგარიშში აღნიშნულია საქართველოს ეკონომიკური განვითარების პარამეტრები, ასევე ფისკალური და მაკროეკონომიკური პოლიტიკის ჩარჩოს სიჯანსაღე, აღნიშნულია ფისკალური პარამეტრების დაბალი მაჩვენებლები, როგორიც არის ვალი და დეფიციტი, ასევე მზარდი საგარეო რეზერვები მაკროეკონომიკური პოლიტიკის მიმართულებით. გასათვალისწინებელია, რომ მიმდინარე ანგარიშით თავის წინა შეფასებასთან შედარებით საკრედიტო სააგენტომ გაზარდა საქართველოს ეკონომიკური ზრდის პროგნოზი 2025 წლისათვის 5.7%-დან 7.1%-მდე, ასევე გაუმჯობესებულია მათი პროგნოზები მიმდინარე ანგარიშის დეფიციტთან მიმართებით 5%-დან 4.1%-მდე. გასათვალისწინებელია, რომ მიმდინარე შეფასებით ასევე გაუმჯობესებულია საქართველოს ეკონომიკური შეფასების ქულა, რაც თავის მხრივ მათივე მეთოდოლოგიით გამოიწვევდა ნოჩის ზრდასაც BB+-მდე, თუმცა გეოპოლიტიკური გამოწვევების გათვალისწინებით გამოყენებული იქნა ასევე დამაკომპენსირებელი მაჩვენებელი, რითაც რეიტინგი შენარჩუნდა BB დონეზე სტაბილური პერსპექტივით.